მოგესალმებით ამ ვიდეოში გამიხილავთ როგორ შევცვალოთ Ubuntu Mate-ში login screen-ი და login panjara. რას გულისხმობ? გამოვიდეთ მომხმარებელი დავითიდან, account-იდან. ეს გახლავთ login screen-ი და ეს login panjara, ხედავთ რომ ავატარიც არ არის აქ ჩასმული. და აი ესეთი სურათია. მოდით შევცვალოთ ეს ყველაფერი. ჩვენ შეგვიძლია აი ფანჯრის ადგილმდებარეობაც გადავწვევთ ან აქეთ, ან ზემოთ და ასე შემდეგ. შევიდეთ სისტემაში, ადმინისტრატორში და აი გვხედავთ light demo.gtk plus greater setting. თუ აქ აი ადმინისტრატორის შემდეგ გახსნილი ამ ფანჯარაში არ დაგხვდება ეს წარწერა, ჩვენ იგივე ფუნქცია შეიძლება ვიპოვოთ control center-ში, კონტროლის ცენტრში. გაიხსნება და აი გვხედავთ light demo.gtk აი აქედანაც შეგვიძლია გავხსნათ და აქედანაც. Ну გავხსნათ ახლა რახან აქედან გავხსნით. ეს ადმინისტრატორის უფლებებს მოითხოვს და უნდა შევყვანოთ პასვორდი. კი ბატონი შევყვანოთ და ვხედავთ გაიხსნა ფანჯარა. აქ ჩვენ ვხედავთ აი login ფანჯარა, აი რომელშიც შეიძლება username-ის სახელი და პასვორდი. მისი ანუ ვთქვათ თემა შეიძლება შევცვალოთ და ეს იკონი შეიძლება შევცვალოთ. მოდით აი blue submarine ავიღოთ. ისე უბრალოდ gnome mate. მოდი mate-ი ავიღოთ უბრალოდ. mate-ი ავიღოთ, შევცვალოთ, ავიღებ ამას და გავზარდოთ 13-ამდე. select კი ბატონო. აქ ჩვენ შეგვიძლია ავატარი შევცვალოთ და შეგვიძლია რაიმე ფაილი ჩავცვალოთ. სურათი თუ გვაქვს პატარა, მოდი ავატარი შევცვალოთ. უბრალოდ რომელიმე ავატარი თქვათ. აი სმაილიკები. მეთი ჩავსვათ აქაც ასეთი სიმბოლო. ოკეი, ეს არის მეთის სიმბოლო. ოკეი, მივცეთ ასე. color recycle. ხო, აი სურათით შევცვალოთ უნდა. ნახოთ, დავაჭიროთ აქ სურათების რაღაც გარკვეული რაოდენობა. მოდი დავამატოთ აქ რაიმე სურათი. იმისათვის რომ დავამატოთ აქ რაიმე სურათი, გავხსნათ ტერმინალი. ჯერ შევიდეთ ჩვენთან, სადაც მე სურათები მაქვს, დაუნლოუდებში მაქვს სურათი. ხედავთ JPEG ფაილები, ფაილებია. ჩვენ დაგვჭირდება, ჩვენ დაგვჭირდება ადმინისტრატორის ბრძანება. ისეთ ფოლდ ერთში გადაგვაქვს ახლა ეს ფაილები, რომ დაგჭირდება აუცილებლად ადმინისტრატორის უფლებამოსილებები. sudo cp ანუ copy წერტილი და ხაზი ნიშნავს მიმდინარე კატალოგში არჩიოს. ვარსკვლავი შეცვლის გაფართოების წინ მდებარე ყველა სიმბოლოს და მე გაფართოებას JPG. გავთიშოთ ეს ფანჯარა, სხვა რამეს გვთავაზობ და JPG და დავაკოპიროთ მისამართზე user share back
შეცდომა დავწერე. Backgrounds Ubuntu Mate. დავაჭერეთ ბრძანება, პასვორდი უნდა შევიყვანოთ, შევიყვანეთ და წესით ახლა ყველაფერი იქ გადავიდა. ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ აი დავაჭერთ ახლა. კი ბატონო, აი რაღაც სურათები გადმოვიდა. უბრალოდ ავიღებ და რომელიც სურათი ავარჩიე, ეგეც არ ვიცი. ეს სურათი ავარჩიეთ, open. გავთიშოთ ეს ისე. კერნელის განახლებას მთავაზობს. ჩვენ აქ სურათ შეგვიძლია არ მარტო სურათი, არამედ უბრალოდ ფერი ჩავსვათ. If use the user, ხო შეგვიძლია იმას თუ აღნიშნავთ აი ეს user-ის wallpaper-ი ჩაჯდება. Ну image ჩავსვათ, მოდით. Image ჩავსვათ. აი გავაკეთეთ ახლა ფანჯრის პოზიცია განსაზღვროთ. მე მინდა რომ ჰორიზონტალურად ეს გავწიო, რაც შეიძლება ხელ მარცხნივ. Ну, минус დავაჭიროთ. კი ბატონო, ესე იყოს. მაღლა დაბლა აწევა არ გვინდა. Save. Close. დავხუროთ ეს ფანჯრები, logout-ი გავაკეთეთ, logout დავით, logout. როგორც ხედავთ, ფანჯარა შეიცვალა, აი, screen შეიცვალა, ფონტი გაზრდილია და შეცვლილია ფონტიც ასევე. აქ ავატარი ჩავჯეთ, შეგვიძლია ფოტოც ჩავსვათ აქ, მაგრამ ახლა უბრალოდ ავატარი არის ჩასმული და მოკლედ რაც გვინდა და გავაკეთეთ. შევიდეთ უკან. დავაჭირეთ. ეს უნდა შევიდეს. კი ბატონო, შევიდა. მოკლედ დღევანდელი ამ ვიდეოს მიზანი იყო ჩვენ გაგვეხილა როგორ შევცვალოთ login screen-ის და login ფანჯრის მდებარეობა, ფერი, რა ვიცი, ზედ ავატარის გამოსახულება, ფონტის სიდიდე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გავაკეთეთ, მიზანს მივაღწიეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო სასარგებლო იყო თქვენთვის და გამოგადგებათ მომავალში, გთხოვთ არ დაგავიწყდეთ და ლაიქოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისათვის და მომავალ ვიდეოს შეხვედრამდე.